იმ დღეს, როდესაც ეს მოხდა, აუტანელი ფიზიკური ტკივილი მტანჯავდა. მეგონა, რომ უკვე ვერაფერი მიშველიდა, მაგრამ შემდეგ ისეთი რამ მოხდა, რომ დღემდე შიშით ვიხსენებ. დააჭირე ლაიქს და დავიწყოთ. ეს იყო იმდენად შოკისმომგვრელი გამოცდილება, რომ მან მთელი ცხოვრება წარუშლელი კვალი დატოვა ჩემს სულში. როგორ იქნებოდა სხვაგვარად? მე ხომ მოვკვდი და არა გადატანით იმ მნიშვნელობით, არამედ სრულიად კონკრეტულად, ექიმებმა ეს დაადასტურეს და რეანიმაცია შეწყვიტეს. მაგრამ სინამდვილეში მე ვაგრძელებდი არსებობას, მხოლოდ სხვა ფორმით, და ის, რაც მე იმ მხარეს, ხცნადი ყოფის მიღმა დავინახე, შოკისმომგვრელია. მე მკვდარი ვიყავით 15 წუთის განმავლობაში, მაგრამ ჩემთვის ამ დროის განმავლობაში მთელი მარადისობა გავიდა, ასე ყვებოდა თავისი უცნაური მოგზაურობის დასაწყისი შესახებ იმ ქვეყნიურ სამყაროში ახალგაზრდა კაცი, სახელად იენ მაკკორმაკი, რომლის იქ ყოფნის გამოცდილება საკმაოდ უჩვეულოდ დასრულდა. ამ მოვლენებამდე ცოტა ხნით ადრე, 1980 წელს, ის საცხოვრებლად კუნძულ მავრიკიზე გაემგზავრა. ეს ადგილი მას იმიტომ დააინტერესა, რომ ის საუკეთესოდ ითვლებოდა სერფინგისთვის, რომელიც მას ძალიან უყვარდა. იმ მომენტში ის მხოლოდ 24 წლის იყო და როგორც ჩანდა მთელი ცხოვრება წინ ჰქონდა, მაგრამ არა, მალე მოვლენები ისეთი სისწრაფით და ისეთი მიმართულებით განვითარდა, რასაც ის ვერასოდეს წარმოიდგენდა. ტროპიკულ კუნძულზე უდარდელი ცხოვრებისას მაკკორმაკი დიდა და არაფერზე ფიქრობდა. ერთხელაც მეგობრის დაყოლიებით ის ღამის თევზაობაზე გაემგზავრა ერთ-ერთ თვალწარმტაც რიფზე, სადაც შეიძლებოდა წყალში ჩაყვინთვა, რათა მეტი კიბორჩხალა დაეჭირათ. თავიდან ყველაფერი კარგად და მხიარულად იყო, ახალგაზრდამ საკმაოდ კარგი ნადავლი შეაგროვა. მაგრამ სანამ სახლში დაბრუნდებოდა, მისი ფანის სხიმა ღამის სხვის სიბნელეში რაღაც იდუმალი სილუეტი გამოაჩინა, რომელიც კალმარს მოგვაგონებდა. მაკკორმაკს დააინტერესა, რა არსება იყო ეს და გადაწყვიტა დაეჭირა. ახალგაზრდა კაცს ხელთათმანები ეკეთა წყალში ჩაყვინთვისთვის, ამიტომ როდესაც სადა დაეჭირა ის, რაც კალმარად მიიჩნია, ის თითებს შორის გაუსხლტა და მხოლოდ მაშინ მიხვდა მაკკორმაკი, რომ სინამდვილეში ეს მედუზა იყო. მას ადრე ასეთი არასოდეს ენახა, მისი თავი ზარს ჰგავდა, უკან კი გრძელი გამჭვირვალე საცეცები მიჰყვებოდა. ახალგაზრდა კაცი გარკვეული დროით გადაერთო და წყალქვეშა არსება მხედველობიდან სრულიად დაკარგა, მაგრამ უცებ იგრძნო, რომ რაღაცა მხელი დაუცვა. რადგან ტკივილი ძლიერი არიყო, მან განაგრძო კიბორჩხალებისთვის ჩაყვინთვა. სანამ ამას აკეთებდა, მას კიდევ რამდენჯერმე უკბინეს ასეთმა მედუზებმა. უსიამოვნო წინათგრძნობამ შეიპყრო ახალგაზრდა კაცი და მიხვდა, რომ ღამის ჩაყვინთვები უნდა შეეწყვიტა. სამწუხაროდ ტალღებმა ის ნავიდან შორს გაიტაცეს, ამიტომ გარკვეული მანძილი უნდა გაცურულიყო მისკენ და ის ამას ადვილად გადალახავდა, მაგრამ ის, რაც გზაზე დაინახა, საშინელებაში ჩააგდო, რომელიც სწრაფად გადაიზარდა არახუმრობით შიშში. საქმე იმაშია, რომ მან წყალში ამ მედუზების მთელი მასა აღმოაჩინა. ერთ-ერთი მათგანი სრულიად ახლოს მიწურა მის სახესთან, რათა სახეში ახალი დარტყმა არ მიეღო, მან მედუზა ხელით მოიშორა. ამის შემდეგ მან მკლავში ორი მტანჯველი დარტყმა იგრძნო. რაღაც სასწაულით, ტკივილისა და მწველი ტკივილის დაძლევის შემდეგ, მას მაინც მოუხერხდა ნავამდე მისვლა. მასში ასვლის შემდეგ მაკკორმაკმა ხელები დაათვალიერა, ისინი ჭრილობებით იყო დაფარული და გაბერილი ბუშტუკებით. ამ დროს ნავს მისი მეგობარი მიუახლოვდა. დაინახა, რა შეემთხვა მის ამხანაგს, მკვეთრად გაფითრდა და შეშინებული სახით კითხა, ვინ უკბინა ასე. როდესაც პასუხი მიიღო, კიდევ უფრო გაფითრდა და დააზუსტა, რამდენჯერ დაგკბინე ეს? მეგობრის პასუხის გაგონებისას მას უთქვა შეკრულმა წამოიძახა, ღმერთო ჩემო, სასწრაფოდ საავადმყოფოში უნდა წავიდეთ. ეს წარმოუდგენლად შხამიანი მედუზებია, თუნდაც მხოლოდ ერთი ნაკბენი მიიღო ასეთი არსებისგან, შენი საქმე ცუდად იქნება, შენ კი რამდენიმე მიიღე. სასწაულია, რომ ჯერ კიდევ ცოცხალი ხარ. მაგრამ ამის თქმა უკვე აღარ იყო საჭირო, მაკკორმაკმა ისედაც იგრძნო, რომ რაღაც ცუდი ხდებოდა. ის ძალიან ცუდად გახდა და იგრძნო, რომ გონებას კარგავდა. როდესაც ნაპირს მიაღწიეს, მისმა ამხანაგმა მაკკორმაკი ნავში დატოვა, თვითონ კი გზაზე გაიქცა, რომ გამვლელი მანქანა გაეჩერებინა და დახმარება გამოეძახა. და მაშინ ახალგაზრდა კაცმა გარდაუვალი აშკარადობით გაიგო, რომ კვდებოდა. და უცებ გაიგონა ხმა, რომელმაც უთხრა, თუ ახლა თვალებს დახუჭავ, ვეღარასდროს გაიღვიძებ. მან მიმოიხედა, ელოდა, რომ ახლოს მდგომი ადამიანს დაინახავდა, მაგრამ ვერავინ დაინახა. იქნებ ეს მისი მფარველი ანგელოზი იყო, ან მასთან მისივე ცნობიერება ლაპარაკობდა. ბოლოს მეგობარი დამხმარეებთან ერთად დაბრუნდა და მანქანაში გადაიყვანეს. სანამ ისინი ღამის ტრასაზე საავადმყოფოსკენ მიდიოდნენ, მისმა სულმა უკვე დაიწყო სხეულისგან გამოყოფა და მის წინაშე საშიში სურათი წარმოიქმნა. მან დაინახა ქერათმიანი ბიჭი, რომელიც მის თვალწინ სწრაფად იწყებდა ზრდას. ამ თავისებური ფილმის ყურებისას ახალგაზრდა კაცმა გაიგო, რომ საკუთარ თავს უყურებდა. მთელი მისი ცხოვრება მის თვალწინ გადიოდა და ის ძალიან შეშინდა. მას შეეშინდა, რომ როდესაც თავისი ცხოვრების ბოლო ეპიზოდს ნახავდა, ყველაფერი დამთავრდებოდა.
მაკკორმაკმა ხომ იცოდა, რომ მთელი ცხოვრების ასეთი გადახედვა წინ უძღოდა ჩვენი ხრწნადი ყოფიდან იმ ქვეყნიურ სამყაროში გადასვლას. ყოველ შემთხვევაში ასე ყვებოდნენ ისინი, ვინც კლინიკური სიკვდილი გადაიტანა. აი როგორ ლაპარაკობდა ის თავისი ცხოვრების იმ დრამატულ პერიოდზე. ახლა მე მკაფიოდ ვაცნობიერებდი, რომ სიკვდილის მოახლოებას ვუყურებდი თვალებში. ფიქრობდი იმაზე, რა მოხდებოდა ჩემს შემდეგ, იქნებოდა თუ არა რამე, როდესაც მოუკვდებოდი. შემდეგ გარკვევით და ნათლად დავინახე დედა ჩემი ჩემს წინ. ის მეუბნებოდა, რომ რთულ წუთებში შემეძლო ღმერთისთვის დახმარება მეთხოვა და ის მაპატიებდა და დამეხმარებოდა. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ჩემი ცხოვრება მისგან შორს ვიყავი, დედა ჩემი ღრმად მორწმუნე ადამიანი იყო. მე კი, პირიქით, ათეისტი ვიყავი, თანაც არა მხოლოდ არ ვაღიარებდი შემოქმედის არსებობას, არამედ ვცდილობდი ყველანაირად დამეცინა მისი ყველა ისტორია ყველაფერზე, რაც ასე თუ ისე ღვთაებრივ მომენტებს ეხებოდა. ნაწილობრივ დედა მოთმინებით იტანდა ამას და უბრალოდ იმეორებდა, რომ ერთხელ ყველაფერს გავიგებდი და რადიკალურად შევიცვლიდი ჩემს შეხედულებებს. ყველაფერს თავისი დრო აქვს. და აი ახლა, როგორც არასდროს მისი რჩევები გამომადგა. დავიწყე ლოცვა, მაგრამ რადგან ჩემი მებრძოლი ათეიზმის გამო არც ერთი ლოცვა არ ვიცოდი, უბრალოდ ხმერც ჩემივე სიტყვებით დავიწყე თხოვნების გამოხატვა. ვთხოვე ყოვლის შემძლეს, ეპატიებინა ჩემთვის ყველაფერი ცუდი, რაც ცხოვრებაში გავაკეთე. შემდეგ დავპირდი, რომ თუ ცოცხალი დავრჩებოდი, მის ნებას მიუყვებოდი. სწორედ ამ დროს მანქანამ, რომლითაც მივყავდი, საავადმყოფოსკენ გადაუხვია. მაკკორმაკი ძველ, ღარიბ და საკმაოდ მოულელ საავადმყოფოში აღმოჩნდა. მიუხედავად ამისა, მის ირგვლივ ექიმები და ექთნები მაშინვე აფუსფუსდნენ, მაგრამ მათი შეშფოთებული და შეშფოთებული სახეების შემხედვარე, მაკკორმაკმა გაიგო, რომ მისი საქმე ცუდად იყო. მათ თვალებში წაუკითხავი შიში იკითხებოდა, ისინი თითქოს წინასწარ ასაფლავებდნენ მას. ჩანდა, რომ მათ არ სჯეროდათ, რომ ის გადარჩებოდა. მაგრამ ამ მომენტისთვის ახალგაზრდა კაცს ძალა საერთოდ აღარ ჰქონდა და გონება დაკარგა. როდესაც მაკკორმაკმა კვლავ გაახილა თვალები, დაინახა, რომ პალატაში, სადაც ის მოათავსეს, შუქი გამორთული იყო. მისი პირველი კითხვა იყო, რატომ გამორთეს ექიმებმა შუქი და რა ადგილი იყო ეს. შემდეგ, რომ პანიკაში არ ჩავარდნილიყო, ახალგაზრდამ საკუთარი თავის დამშვიდება დაიწყო. ის იმედოვნებდა, რომ მისი თვალები მალე შეეჩვეოდა სიბნელეს და შეძლებდა მასში საგნების გარჩევას. თუმცა, მსგავსი არაფერი მომხდარა. სიბნელეში მაკკორმაკმა სცადა ამ უმრთველის პოვნა, მაგრამ ის არ სადიყო. შემდეგ მას სურდა რაიმე პოვნა, მაგრამ ვერაფერს წააწყდა. მაშინ ახალგაზრდამ სცადა თავისი ხელის დანახვა, მან ის სახესთან მიიტანა, მაგრამ ის მასში გაიარა და მხოლოდ ახლა დაიწყო მაკკორმაკმა იმის გაგება, რომ მას ფიზიკური სხეული არ ჰქონდა. და მაინც ის თავს ისე გრძნობდა, როგორც ადრე. აი როგორ აღწერდა ის იმ მოვლენებს, მომინდა ჩემი ფიზიკური სხეულის პოვნა. მე დავხეტიალობდი სიბნელეში, სანამ არ ვიგრძენი, რომ ვიღაც მითვალთვალებდა. გაიხსენეთ ის გრძნობა, როდესაც ღამით ქუჩაში მიდიხართ და უცებ იწყებს მოჩვენებას, რომ ვიღაც გითვალთვალებთ. თქვენ გრძნობთ შიშს. იმ მომენტში მე იგივეს ვგრძნობდი. მე მთელი ჩემი არსებით ვიგრძენი ბოროტება, რომელიც ნელა მიახლოვდებოდა ჩემზე ყველა მხრიდან. და ამ დროს რაღაც საშინელმა, ბოროტმა ხმამ, როგორც გველმა, ჩაიჩურჩულა სიბნელეში, შენ იმსახურებ აქ ყოფნას. იმდენად შემეშინდა, რომ გარკვეული დროით სიტყვა სიტყვით გავშეშდი. მე არ ვიცოდი, როგორ გამეღწია ამ ბნელი ადგილიდან და მაშინ კვლავ მოუწოდე ღმერთს. რატომ ვარ აქ? მე ხომ გთხოვე, რომ მოგეტევებინა ყველაფერი. რა თქმა უნდა, ჩემი პრეტენზიები შემოქმედის მიმართ საკმაოდ სასაცილო იყო, შემდეგ თავზე კაშკაშა შუქი ამინდო და სიტყვა სიტყვით ამომათრია სიბნელიდან. როდესაც სინათლისკენ მიზიდვა დავიწყე, ვიღაც სხვა უფრო თბილმა ხმამ მკითხა: მითხარი, გინდა თუ არა დედამიწაზე დაბრუნება? გაუგნებული ვიყავი იმით, რომ ვიღაცამ სხვა სამყაროში ჩემი სახელი იცოდა. შემდეგ სინათლის ნაკადი, რომელშიც ახალგაზრდა მამაკაცის სული მიფრინავდა, უფრო გამჭვირვალე გახდა და მან დაინახა ის, რაც მის უკან იყო. დაინახა მწვანე მდელო, რომელზეც კამკამა ნაკადული მოედინებოდა. მის ნაპირებზე კი ხეები იზრდებოდა, რომლებიც, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, განსაცვიფრებელი ფერებით ანათებდნენ. ამ სურათის დანახვისას მაკკორმოკმა იგრძნო, რომ თითქოს პირველად დაიბადა და აღფრთოვანებული თვალებით უყურებდა ამ სამყაროს. არ უნდოდა ამ სილამაზესთან განშორება, მაგრამ შემდეგ დაინახა თავისი ძმის და დედის გამოსახულება, რომელსაც ყველაზე მეტად უყვარდა ამ ქვეყნად. შემდეგ ახალგაზრდა მამაკაცმა კვლავ გაიგონა სინათლიდან მომავალი ხმა, რომელმაც თქვა: შეგიძლია აქ დარჩე, თუ გსურს. მაგრამ იცოდე, თუ არ დაბრუნდები, ხალხი ვერ გაიგებს, რაც ნახე. გინდა თუ არა აიღო ასეთი მისია, უთხრა სიმართლე იმის შესახებ, რაც ელის ადამიანს სიკვდილის შემდეგ, აი რას ამბობდა თავად მაკკორმოკი იმ მომენტში განცდილის შესახებ. მინდოდა დაუბრუნებულიყავი და დედა ჩემისთვის მეთქვა, რომ არსებობს ის, რისიც მას სჯერა. და მაშინ სინათლის ხმა მითხრა: ახლა გაახილე თვალები, ამის შემდეგ მე აღმოვჩნდი ჩემს სხეულში. დავინახე ექიმი.
სავარაუდოდ მას ეჩვია რეპარებოდა, რომ ცოცხალი ვიყავი, რადგან როდესაც ჩვენი მზერა შეხვდა, ის სტილოსავით გათეთრდა და ძლივ შეინარჩუნა წონასწორობა, ექნები კი გაოცებითა და საშინელებით მიყურებდნენ. რამდენიმე დღის განმავლობაში ჯერ კიდევ ვერ უგრძნობდი ხელებს და ვთხოვდი ღმერთს, რომ განმეკურნა. როცა ვლოცულობდი, ვგრძნობდი ჩხვლეტას და სასიამოვნო სითბოს მთელ სხეულში. ასე რომ მთელი პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, საიქიო სივრცე არ არის ფიქცია და ყველა სგველოდება სიცოცხლის გაგრძელება ჩვენი მოკვდავი არსებობის მიღმა. უბრალოდ ის განსხვავებული იქნება, ვიღაც ჯოჯოხეთში მოხვდება, ვიღაც სამოთხეში, მაგრამ ყველას მაინც ექნება გაგრძელება. არანაკლებ დრამატული ამბავი შეემთხვა პროფესორს, სახელად ჰოვარდ სტორმს, რომელსაც ასევე ბედისწერამ წაიყვანა იქ, სადაც ცოცხალ ადამიანებს გზადაკეტილი აქვთ. აი როგორ ყვებოდა ის თავად ამის შესახებ. ადრე ვფიქრობდი, რომ ყველა პასუხი მეცნიერებაში იყო. ვიყავი უნივერსიტეტის პროფესორი და განვაგებდი კათედრას. დარწმუნებული ვიყავი, რომ ადამიანი არის ყველაფრის მსაჯული და საზომი. არ მჯეროდა ღმერთის და ვთვლიდი, რომ ის ადამიანები, რომლებსაც მისი სწამთ, უბრალოდ გიჟები არიან. თუ ჩემთვის არსებობდა ღმერთი, ეს ვიყავი მე. მე თვითონ წყვეტდი, რა იყო კარგი და რა ცუდი, სად იყო ჭეშმარიტება და სად არა. მხოლოდ საკუთარი თავის მჯეროდა და საკმაოდ ცივსისხლიანი ადამიანი ვიყავი, მაგრამ ყველაფერი შეიცვალა, როდესაც 38 წლის ასაკში ჰოვარდ სტორმა კლინიკური სიკვდილი განიცადა, რის შემდეგაც მისი თქმით აღმოჩნდა ისეთ ადგილას, რომელსაც შეიძლება ეწოდოს ჯოჯოხეთის კარიბჭე და ის, რაც იქ ნახა, არავის დატოვებს გულგრილს. ეს ყველა შოკის მომგვრელი მოვლენა დაიწყო მაშინ, როდესაც ის მეუღლესთან და სტუდენტების მცირე ჯგუფთან ერთად ევროპაში მოგზაურობდა. იმ დღეს ისინი პარიზში გაჩერდნენ. შაბათი იყო. ჰოვარდ სტორმი ქალაქში გასეირნების შემდეგ სასტუმროში დაბრუნდა და მუცლის არეში ძალიან ძლიერი ტკივილი იგრძნო. ის იატაკზე დაეცა და აუტანელი ტკივილისგან დაიწყო ტრიალი. ეჩვენებოდა, რომ მის შიგნით ცეცხლიენთო. აი როგორ ყვებოდა ის თავად ამის შესახებ, როდესაც მოულოდნელად ცუდად გავხდი, თანაც იმდენად, რომ სასტრაფოს გამოძახება გახდა საჭიროს ძავად მყოფოში გადამიყვანეს. აქ მაცნობეს, რომ ჩემს კუჩში ნახვრეტი გაჩნდა და სასტრაფო ოპერაცია მჭირდებოდა. თუმცა საავადმყოფოში, სადაც მოხვდი, თავისუფალი ქირურგი არ აღმოჩნდა. მომიწია ოპერაციის მოლოდინში ცოლა ყოველგვარი მოვლის გარეშე, როდესაც ექთანი მორი ჯერზე შევიდა მის პალატაში, რათა გაეგო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და ეცნობებინა, რომ ექიმი ჯერ კიდევ არ ჰყავდათ, სტორმა იგრძნო, რომ ძალებმა მიატოვეს და მეუღლეს შეატყობინა, რომ კვდებოდა. ჰოვარდ სტორმს არ სწამდა ღმერთის და, შესაბამისად, იმის, რომ ადამიანის სული აგრძელებს არსებობას სიკვდილის შემდეგ. პროფესორი ხვდებოდა, რომ მისი სიცოცხლე სამუდამოდ დასრულდა. მას აღრჩობდა თვითკმაყოფილება და საკუთარი თავის სიბრალული. ჰოვარდს არ უნდოდა დავიწყებაში სიკვდილი მეტალის საავადმყოფოს საწოლზე, მაგრამ ამ ტკივილის ატანა აღარ შეეძლო. თავისი უაზრო სიკვდილის ფიქრებით ჰოვარდ სტორმა გონება დაკარგა. აი რას ყვებოდა ის თავად იმ შემდგომ მოვლენებზე. შემდეგ კვლავ გონს მოვედი და გაოცებული დავრჩი იმით, რომ სულ რაღაც ორიოდე ცუთის წინ მკვდებოდი და უცებ შევძელი საწოლიდან ადგომა, თანაც თავს საკმაოდ კარგად უგრძნობდი. არაფერი მტკიოდა. ერთადერთი, რაც მაბნევდა, ის იყო, რომ ჩემს საწოლში ვიღაც ადამიანი იწვა, რომელიც მე მგავდა, მაგრამ ეს მე არ ვიყავი, რადგან მე იქვე ვიდექი. ადამიანი ერთდროულად ორ ადგილას ვერ იქნება. ეს მაფრთხობდა, ამიტომ გადავწყვიტე, არ გამეხედა იმ საწოლისკენ, რომელზეც ის კაცი იწვა. საწოლიდან მოშორებით, ჰოვარდ სტორმა დაინახა პალატის ოდნავ ღია კარი. საავადმყოფოს ტელეფანში ბნელოდა. ამ სიბნელეში მან რამდენიმე უცნაური ფიგურა დაინახა. ისინი მას სახელით უხმობდნენ. სტორმა ჰკითხა მათ, მოხვედით, რომ ოპერაციაზე წამიყვანოთ? პასუხად გაიგონა, ჩვენ ვიცით, რაც გჭირდებათ, ჩვენ ვიცით თქვენს შესახებ ყველაფერი. მოგყვევით, ჰოვარდ სტორმი პალატიდან გავიდა და საავადმყოფოს ტელეფნის გავლით გაჰყვა იმ ფიგურებს, რომლებსაც, მისი აზრით, ქირურგთან უნდა მიეყვანათ. ისინი დიდხანს დადიოდნენ, სანამ ჰოვარდ სტორმა საბოლოოდ არ შეამჩნია, რომ მის გზაზე სინათლის უმცირესი წყაროებიც კი გაქრა. ის სიბნელეში აღმოჩნდა. მხოლოდ ახლა მიხვდა ჰოვარდ სტორმი, რა შეცდომა დაუშვა, როდესაც თავისი პალატა დატოვა. ჰოვარდმა გადაწყვიტა თავისი თანამგზავრებისთვის ეკითხა, როდის მივიდოდნენ საბოლოოდ საოპერაციოში, მაგრამ ვიღაცა მათგან უპასუხა, რომ ახლა კითხვების დასმის დრო არ არის, ყოველი წუთი ძვირფასია. სტორმი კვლავ მიჰყვებოდა მათ, მაგრამ რადგან მისი შფოთვა იზრდებოდა, ის განაგრძობდა კითხვების დასმას და ყოველჯერზე პასუხი უფრო მკვეთრი ხდებოდა. ბოლოს მან გადაწყვიტა, რომ აღარ წასულიყო, სანამ საჭირო განმარტებებს არ მიიღებდა. აი როგორ ყვებოდა ის თავად იმ თავზარდამცემ გამოცდილებაზე, მე განუცხადე ამუცნაურდა, გულწრფელად რომ ვთქვა, შემზარავ არსებებს, რომ ადგილიდან არ დავიძრებოდი, სანამ არ მიპასუხებდნენ. ვიღაცამ სიბნელიდან ჩამჩურჩულა, რომ თითქმის მივედით, მაგრამ მე მათ აღარ ვენდობოდი. გავჩერდი. შემდეგ ვიგრძენი, რომ ვიღაცამ ჩემი ქაჩვა და ბიძგი დაიწყო. სიბნელეში ყოფნისას ვცდილობდი, მომეგერიებინა ყველა, ვინც თავს მესხმოდა.
ამის შემდეგ მათ ჩემი დაკაცვრა დაიწყეს. ფიქრობ, ბევრი იყვნენ, რადგან განუწყვეტლივ ვიგერიებდი, ისინი კი კიდევ უფრო დიდი ძალით მესხმოდნენ, მას მოეჩვენა, რომ მას ნაწილებად გლეჯდნენ, თანაც ყოველი მხრიდან ისტერიული და საშინელი სიცილი ისმოდა. მაგრამ რაც გასაკვირია, ამ ბოროტ სიცილს შორის მან რაღაც სასწაულით გაარჩია ვიღაცის ხმა, რომელიც მას ლოცვას ურჩევდა. მან არ იცოდა, ეს მისი მფარველი ანგელოზის რჩევა იყო, რომელმაც ის ჯოჯოხეთის კარიბჭესთანაც კი არ მიატოვა. თუ ეს მისივე ქვეცნობიერი ხმა იყო, მაგრამ ასე იყო თუ ისე, ჰოვარდ სტორმი ამ სიტყვებს, როგორც ერთადერთ და უკანასკნელ იმედს, ჩაეჭიდა. მან დაიწყო იმ ლოცვების გახსენება, რომლებიც ბავშვობაში ასწავლეს. ძალიან გამართულად არ გამოსდიოდა, მაგრამ ასეთმა ლოცვებმაც კი აიძულა უკან დაეხიათ ისინი, ვინც მას აწამებდა. ჰოვარდ სტორმი ლოცულობდა მანამ, სანამ მათი ხმები არ მიწყდა და ის მარტო არ დარჩა. მალე ჰოვარდ სტორმმა დაინახა სინათლის სხივები, რომლებმაც მისი გარშემორტყმა დაიწყეს. ამ სხივებში მის წინაშე მისი ცხოვრების სცენებმა დაიწყეს გაშლა. ერთ-ერთ მათგანზე მამაკაცმა დაინახა, როგორ უხეშად ელაპარაკებოდა დედას, მეორეზე კი ნაჩვენები იყო, როგორ ჩხუბობდა მამასთან და ასეთი უკიდურესად უსიამოვნო სცენები ათასობით იყო. ამ ნახვის დროს ჰოვარდ სტორმმა ვერ დაინახა ვერც ერთი სურათი, სადაც მას მიღწევებისთვის აქებენ ან ჯილდოს გადასცემენ. ეს ყველაფერი მის ცხოვრებაშიც იყო, მაგრამ აქ ამას მნიშვნელობა აღარ ჰქონდა. იმ ეპიზოდებიდან გამომდინარე, რომლებიც იმ მომენტში აჩვენეს, ჰოვარდ სტორმმა გაიგო, რომ აქ მხოლოდ მისი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ ფასდება. აი როგორ ყვებოდა ის თავად ამის შესახებ, როდესაც საბოლოოდ გონს მოვედი ჩემს რეალურ, ფიზიკურ სხეულში და ვინახე ჩემი ცოლი. მაშინვე აღუწერე მას ყველაფერი, რაც ნახე და ჩემი ამბავი ასე დავასრულე. ახლა მივხვდი, რომ ჩვენი ხან მოკლე სიცოცხლე დედამიწაზე მხოლოდ იმისთვის გვეძლევა, რომ მოგვამზადოს ყველაზე მნიშვნელოვანისთვის ჩვენი მარადიული ბედის არჩევისთვის. დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე და გჯერათ, თუ არა იმ ქვეყნიური ცხოვრების. არ დაგავიწყდეთ ლაიკის დასმა და არხის გამოწერა, რომ არაფერი გამოგრჩეთ. ყველას სიკეთე და ბედნიერება.